2022 წელსაც თბილისის მერიის ერთ-ერთი პრიორიტეტი ინფრასტრუქტურული პროექტებია, რომელშიც ყოველწლიურად მილიონობით ლარი იხარჯება. მიმდინარე წელს კალაძის მთავრობა იმ ინფრასტრუქტურული პროექტების გაცოცხლებას და განხორციელებასაც აანონსებს, რომელთა შესახებ უკვე დიდი ხანია გვესმის და კარგადაც ვიცნობთ მათ. რომელი გამზირების რეაბილიტაციაა მიმდინარე წელს დაგეგმილი და რომელი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე ამბობს უარს წელსაც თბილისის მერია. ისევ არის თუ არა კონტრაქტორი კომპანიების მხრიდან ვადების დარღვევის პრობლემა და როგორია ამ მიმართულებით თბილისის მერიის პოლიტიკა. ანუკა ჯოხაძის კითხვებს თბილისის მერიის მოადგილე მირაკლი ბენდელიანმა უპასუხა, სწორედ ის გვერდება დეტალები დახლა პირდაპირ ეთერში. ანუკა, გაგვიზიარე სიახლეები, გისმენთ. Саломе, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თბილისის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე სასაუბროც ბევრია და გასახსენებელი. პროექტები ხშირად ანონსდება, თუმცა საბოლოოდ მისი ბედი საზოგადოებისთვის უცნობია ხოლმე, მაგრამ მაინც უნდა ითქვას, რომ არსებობს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ქალაქში ბოლო წლების განმავლობაში დაიწყო და დადგენილ ვადებში თუ არა საბოლოოდ მაინც დასრულდა. ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც საზოგადოების დიდი ყურადღება ერგო, მუხრან მაჭავარიანისა და მარშალ გელოვანის გამზირების დამაკავშირებელი გზის სამშენებლო სამუშაოები იყო, რომელიც 2019 წლის ივლისში დაიწყო და 7 თვეში უნდა დასრულებულიყო. თუმცა ფაქტია, რომ ადგილზე სამშენებლო პროცესები დღესაც არ არის ბოლომდე მიყვანილი. ანუკა, აღნიშნული პროექტი, როგორც მე მახსოვს, ადგილზე მეწყულმა პროცესებმა შეაფერხა. რას ამბობენ თბილისის მერიაში და როდის არის პროექტის დასრულების ბოლოვა და რომელიც თითქმის 17 მილიონი ლარი უჯდება თბილისის ბიუჯეტს? სალომე, კითხვები ბევრი იყო და დღევანდელ ეთერს ამ პროექტის დეტალებს არ დაუთმო, თუმცა საქმის კურსი თავის მაყურებელს უფრო მეც მუხრან მაჭავარიანისა და მარშალ გელოვანის გამზირების დამაკავშირებელი გზის გაჭიანურებულ პროექტზე აუცილებლად მოუყვება. დღეს კი მხოლოდ ერთს ვიტყვი, რომ ადგილზე კონტრაქტორი კომპანიის მხრიდან სამუშაოების შეფერხება დამჭერი კედლების მშენებლობას უკავშირდება, რომელიც მეწრული პროცესების არის გამოწვეული. თბილისის მერიაში გვარწმუნებენ, რომ პროექტი 2022 წლის ივნისში დასრულდება. მათემატიკოს შორის გაივლის რამოდენიმე ლოკაციაზე ეს დამჭერი, ეგრეთ წოდებული დამჭერი კედლების მოწყობა, შესაბამისად ეს სამუშაოები უკვე დასრულების ეტაპზე არის და ამის შემდგომ მოხდება უკვე უშუალოდ სავალი ნაწილის ბეტონის სამუშაოების დაწყება. შესაბამისად ამ რიგი გარემოებების გამო იყო ის ვადა, რაც თავიდან ითქვა, ჩვენ და დამოუკიდებელ მიზეზებით, რომ ამის განხანძლება მოხდა. ჩვენი დაგეგმილი გრაფიკის მიხედვით ჩვენ ვარაუდობთ, რომ მაქსიმუმ მაისის ბოლო, აი ივნისის პირველ ნახევარში უნდა მოორჩეს სამუშაოების დასრულება. მარშალ გელოვანის გამზირზე კიდევ ერთი პროექტის განხორციელება აქვს თბილისის მერიას გეგმაში, თუმცა წელს დაიწყებს თუ არა. მერია ამ პროექტს, რომელიც 21 მილიონ ლარად არის შეფასებული, კიდევ უცნობია. საუბარია ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს მეფხიდან მოყმის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე ესტაკადის მოწყობაზე, რომელიც კახა კალაძემ კიდევ ერთხელ წინა საარჩევნოდაც დაანოსა. დღეს თბილისის მერიაში ვერ ასახელებენ თარიღს, თუ როდის განიხილოს დედაქალაქის მთავრობა ამ პროექტის დაწყებას, თუმცა კონკრეტული თარიღი უკვე არსებობს გამზირების რეაბილიტაციის მიმართულებით. სამ თვეში თბილისის მერია მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაციის და მისი მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობის სამუშაოების დაწყებას განიხილავს. ბიც 2-დან 3 თვის ვადაში დაგეგმილი გვაქვს, რომ დაიწყოთ მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია. გარდა ამისა, მელიქიშვილის გამზირზეც მოხდება სრული რეაბილიტაცია და აღარ ჩამოთვლი ხარ ისი შეცვლა მოხდება, იმიტომ რომ ყველგან ყველა პროექტზე ანალოგიური მიდგომები გვაქვს და მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაციასთან ერთად მოხდება ფილარმონიის წინა ტერიტორიაზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობა. თვითონ ამ პარკინგის ეტაპი, ანუ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს უახლოს პერიოდში. მერიას ჩაგვაბარებს კომპანიამ მიწისქვეშა პარკინგის დოკუმენტაციას, შესაბამისად მოხდება მერე ტენდერის გამოცხადება და დაახლოებით ვარაუდი გვაქვს, რომ 3 თვის ვადაში უკვე დავიწყებთ ამ სამუშაოებს. იქამდე სანამ მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია დაანონსდებოდა, მანამდე დედაქალაქში ორი დიდი გამზირის, ვაჟა-ფშაველასა და წერტილის გამზირების რეაბილიტაცია იგეგმებოდა. წერტილის გამზირზე გამოცხადებული ტენდერი პანდემიის გამო თბილისის მერიამ შეაჩერა. დღეს კი ჩვენს კითხვაზე, თუ როდის განიხილება ვაჟა-ფშაველასა და წერტილის გამზირების რეაბილიტაციის დაწყება, თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი პასუხობს, რომ დედაქალაქში მასშტაბური გამზირების რეაბილიტაცია იქამდე ვერ დაიწყება, სანამ მელიქიშვილისა და ქეთევან წამბულის გამზირების რეაბილიტაცია არ დასრულდება. მისი თქმით, რამდენიმე მასშტაბური პროექტი ეს პარალელურად დაწყების ფინანსური რესურსი დღეს არ არსებობს.
პარალელურად ქალაქში მასშტაბური გამზირების გადაკეტვა ფიზიკურად შეუძლებელია, ვინაიდან სატრანსპორტო კოლაფსს მივიღებთ და მეორე არის ისევ და ისევ ბიუჯეტი. ანუ შესაბამისად, წერეთლის გამზირიც იყო ერთ-ერთი ის პროექტი, რომლის განხორციელება შევაჩერეთ პანდემიის გამო. შესაბამისად, როგორც ფინანსური საშუალება გვექნება, ამის მიხედვით დავგეგმავთ მაგასაც. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, დღესაც რო ქონოდა წერეთლის გამზირის განსახორციელებელი თანხა, რეაბილიტაციის საჭირო, ქეთევან წარმოებულს რეაბილიტაციის გამო მაგას ვერ დავიწყებით რა. ანუ პირველ ეტაპზე მინიმუმ ქეთევან დედოფლის გამზირის რეაბილიტაცია უნდა დასრულდეს და შემდგომ უკვე იქნება დაგეგმა შესაძლებელი სხვა გამზირების. ჯერჯერობით არც ორთაჭალაში ბულვარის მოწყობის ფინანსური რესურსი გვაქვს, არადა გორგასლის სანაპიროს განახლება 2019 წელს უნდა დაწყებულიყო, რაშიც ჯამში 100 მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო, თუმცა პროექტი დღემდე არ დაწყებულა. მიზეზად არასაკმარის ფინანსებს და პანდემიას იშველიებენ. ფაქტია, რომ ძალიან დიდი ხანია უკვე სახელმწიფო უწყებებისთვის გამართლების კარგად ნაცადი მიზეზი გახდა. თუმცა ამის პარალელურად საინტერესოა, რას ამბობენ მუნიციპალიტეტის მთავრობაში კონტრაქტორ კომპანიებზე და ვადებზე, რომელიც მათი მხრიდან ხშირად ირღვევა ხოლმე. სალომე, კითხვაზე დგას თუ არა დღესაც დღის წესრიგში კონტრაქტორი კომპანიების მხრიდან ვადების დარღვევის პრობლემა? თბილისის მერიაში ამბობენ, რომ ეს საკითხი ხშირად არასწორად არის ხოლმე გაგებული. თბილისის მერის მოადგილე ამბობს, რომ ძირითადად სამუშაოების გაჭიანურებას არა კონტრაქტორები, არამედ სხვადასხვა კომუნიკაციების გაყვანაზე პასუხისმგებელი კომპანიები იწვევენ. ხშირად ეს არასწორად არის ხოლმე აღქმული. ტენდერში კონკრეტულ ობიექტზე რომ არის სამი თვის ვადა მიცემული, სამ თვეში იგულისხმება იმ კომპანიის მხრიდან უშუალოდ საგზაო სამუშაოების შესრულება და არა პროექტის მთლიანად დასრულების ვადა. იქ არის წყალი, წყალარინება, სანიაღვრე, გაზმომარაგება და ასე შემდეგ. გარდა მაგისა, ეს მიწისქვეშ რაც არის, მიწის ზევით უკვე არის ინტერნეტები, თელასის დენის კაბელები, გარეგანათება და ანუ თითოეულ ქსელისთვის უნდა მოიწყოს ცალკე ტრანშია, ცალკე არხები, რაშიც ესენ უნდა გატარდეს, ასე შემდეგ და ეს ბუნებრივად დამატებით ვადას გამოიწვევს თავისთავად. ფაქტია, რომ ასე მოხდა მანჯგალაძის ქუჩაზე, რომლის რეაბილიტაციაც მეათე თვეა მიმდინარეობს. კალაძე მოსახლეობას პირდებოდა, რომ პროექტი 2021 წლის ნოემბერში დასრულდებოდა, თუმცა მანჯგალაძის ქუჩაზე კომუნიკაციების სრულად გამოცვლის გამო საუმშაოები დროში გაიწელა და ის ამდრომდე არ დასრულებულა. თბილისის მერიაში ამბობენ, რომ ქუჩა ერთ კვირაში გაიხსნება. ნახოთ, ჩვენ აქ ვიქნებით და აუცილებლად მივადევნებთ თვალს, გაიხსნება თუ არა ერთ კვირაში აღნიშნული ქუჩა. ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელიც პირდაპირ ეთერში თბილისში დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს ეგუყებოდა.